გამარჯობა, სტუდია ვაშინგტონი ამერიკის ხმისა და რეგიონულ მაუწყებელთა ალიანსის ერთობლივი პროექტი. ვაშინგტონიდან ქართლოს შარაშენიძე მუშაობს. შეერთებულ შტატებში კორონავირუსით გარდაცვლილ ადამიანთა რიცხვმა 250,000-ს გადააჭარბა. ქვეყნის ბევრ ნაწილში შემთხვევების რაოდენობა სწრაფად იზრდება. ნიუ-იორკის მერმა განაცხადა, რომ ქალაქმა სკოლების დახურვის და ონლაინ სწავლებაზე გადასვლის გადაწყვეტილება მიიღო. 7 დღეა, რაც ქალაქში შემთხვევები იზრდება და გასინჯულთა შორის ინფიცირებულთა პროცენტული რაოდენობა უკვე 3%-ს აჭარბებს. ჩვენ უნდა ვებრძოლოთ COVID-19-ის მეორე ტალღას, განაცხადა ნიუ-იორკის მერმა ბილ დე ბლაზიო. სკოლები ნიუ-იორკში სექტემბრის ბოლოს გაიხსნა სხვა დიდმა ქალაქებმაც, როგორიცაა ბოსტონი და დეტროიტი. ასევე მიიღეს სკოლების ხელახალი დახურვის გადაწყვეტილება. შეერთებულ შტატებში პანდემიის დასაწყისიდან დღემდე ახალი კორონავირუსით 11,000,000-ზე მეტი ადამიანია ინფიცირებული. ჯანდაცვის სექტორს რეკორდულად მაღალი რაოდენობის ჰოსპიტალიზაციის შემთხვევებთან გამკლავება უწევს. შემთხვევების ზრდამ ბევრ შტატში განაპირობა ახალი შეზღუდვების დაწესება. მინესოტის გუბერნატორი ერთ-ერთი უკანასკნელია მათგან, ვინც რამდენიმე კვირით შტატში რესტორნები, ბარების და სპორტ დარბაზების დაკეთვის გადაწყვეტილება მიიღო. ოფიციალური პირები გამოხატავენ შეშფოთებას იმასთან დაკავშირებით, რომ სხვადასხვა შტატებიდან ბევრი ამერიკელი გაემართება საკუთარ ოჯახებთან მადლიერების დღის აღსანიშნად. ვირჯინიის გუბერნატორმა რალფ ნორტამმა მოსახლეობას მოუწოდა სახლში დარჩნენ. მისი თქმით, თუ ადამიანები მაინც გადაწყვეტენ დღესასწაული აღნიშნონ, ეს მცირე ჯგუფებსა და ღია სივრცეში უნდა გააკეთონ. ამ კვირაში გაკეთებული განცხადებები, რომ ორი ფარმაცევტული კომპანიის ფაიზერისა და მოდერნას კლინიკური ცდები ბოლო ეტაპზე ვაქცინის კანდიდატებმა 90-95%-იანი ეფექტურობა აჩვენეს, ოპტიმიზმის საფუძველი გახდა. მას შემდეგ, რაც შეერთებული შტატები საკვებისა და მედიკამენტების ადმინისტრაცია ვაქცინის კანდიდატებს წვანე შუქს ამუნთებს, მათი დისტრიბუციის დასაწყებად თადარიგი უკვე დაჭერილია. ოქსფორდის უნივერსიტეტისა და კომპანია AstraZeneca-ს მიერ ერთობლივად შექმნილი კორონავირუსის ვაქცინას დამაიმედებელი შედეგები აქვს. კლინიკური გამოცდების შედეგები აჩვენებს, რომ მოხუცებში ვაქცინა ძლიერ იმუნიტეტს გამოიმუშავებს. კომპანია სრულ და უფრო დეტალურ შედეგებს საშობაოდ გამოაქვეყნებს. მონაცემები გასულ თვეს ნაწილობრივ ახლა კი სრულად გამოქვეყნდა სამედიცინო ჟურნალ Lancet-ში. მათ აჩვენეს, რომ 70 წელს ემოთ ყოფმა მოხუცებმა, ვინც კორონავირუსით გარდაცვალების ან სერიოზულად დაავადების უფრო მაღალ რისკ ჯგუფში არიან. ძუამ ვაქცინის მეშვეობით ძლიერი იმუნური პასუხი გამოიმუშავონ. ძლიერი ანტისხეულები და T-უჯრედების რეაქცია, რომელიც დავინახეთ უფროსი ასაკის ხალხში, არის ძალიან დამაიმედებელი, ამბობს მაჰეში რამასამი, ოქსფორდის ვაქცინის გუნდის ერთ-ერთი წევრი. ვიმედოვნებთ, ეს ნიშნავს, რომ ჩვენი ვაქცინა დაგვეხმარება იმ ადამიანების დაცვაში, ვინც ყველაზე მეტად მოწყვლადია საზოგადოებაში. თუმცა იმისთვის, რომ საბოლოოდ დავრწმუნდეთ ამაში, მეტი კვლევა გჭირდება, აცხადებს ის. ვაქცინის გამოცდის ბოლო, იგივე მესამე ეტაპი ახლა აქტიურ ფაზაშია და მკვლევრები ცდილობენ დაადგინონ, დაიცავს თუ არა ვაქცინა მოსახლეობას SARS-CoV-2 ვირუსისგან. კვლევა მესამე ფაზის შედეგების შესახებ 2020 წლის დეკემბრის ბოლოსთვის უნდა იყოს ცნობილი. ამ ინფორმაციას ენდრიუ პოლარდი, ოქსფორდის ვაქცინის ჯგუფის დირექტორი, ავრცელებს. მისივე თქმით, ჯერ ნაადრევია იმის განხილვა, თუ როგორ და რამდენად ეფექტიანი იქნება ეს ვაქცინა კორონავირუსის წინააღმდეგ. ოქსფორდისა და AstraZeneca-ს ერთობლივი ვაქცინა ერთ-ერთი ყველაზე მოწინავე იყო, თუმცა ამ მომენტისთვის სხვა ფარმაცევტული კომპანიები დაწინაურდნენ. კომპანია Pfizer-ი ამბობს, რომ მათი ვაქცინა 95%-ითაა ეფექტიანი კორონავირუსის წინააღმდეგ, ხოლო Moderna 94.5%-იანი წარმატებით აპირებს COVID-19-ამ ბრძოლას. ისინი უკვე გადავიდნენ იმ ეტაპზე, როდესაც კლინიკური გამოცდის ფაზები სრულდება და მალე სახელმწიფოსგან ვაქცინის წარმოებაში ჩაშვების ნებართვას მოიწვევს. ამერიკის არჩეული პრეზიდენტი ჯო ბაიდენი აცხადებს, რომ COVID-19-დან ბრძოლა ომში წასვლასავითაა და მთავარ სარდალია საჭირო. ბაიდენი ჯანდაცვის სფეროს წარმომადგენლებს ვირტუალური მრგვალი მაგიდის ფორმატში შეხვდა. კორონავირუსის წინააღმდეგ ბრძოლაში მათ ბაიდენმა გმირები უწოდა. ბაიდენი აცხადებს, რომ მას შემდეგ, რაც ის პრეზიდენტის ფიცსადებ შტატების გუბერნატორებს თხოვს ნიღბების დარება, ტესტირება, კონტაქტების გამოძიება და სოციალური დისტანცირება სავალდებულო გახადონ. გამოვიყენებ თავდაცვის ავტორიზაციის აქტს, ამბობს ის. ბაიდენმა ასევე აღნიშნა, რომ მნიშვნელოვანია გამოინახოს გზები იმისთვის, რომ ბავშვები სკოლებში დაბრუნდნენ. ეს სტუდია ვაშინგტონია, მე ქართლოს შარაშენიძე ვარ. ამერიკის ხმისა და რეგიონულ მაუწყებელთა ალიანსის ერთობლივი პროექტის ხილვა. რეგიონულ მაუწყებელთა პირდაპირ ეთერში ყოველ სამუშაო დღე შეგიძლიათ. გვეწვეთ ჩვენს ოფიციალურ ვებგვერდზე www.amerikiskhma.com და შემოგვერთით Facebook-ის, Instagram-ისა და Twitter-ის ოფიციალურ გვერდებზეც. ნახვამდის.